გილოც ავსიძევ. მაგარი ბარი გაგიხსნია. მართალია გვეგონა ომერზე იყო გაფორმებული, მაგრამ აღმოჩნდა რომ მეპატრონე შენ ხარ. ყველა მოგვატყუე. მაგრამ არ გწყინს. გილოცავ. გილოცავ, მაგრამ ჯობდა ჩვენთვის არ დაგემალა. ასე თუ ისე ვიამაყებდით რომ ჩვენს ძეს თავისი ბიზნესი აქვს. ძალიან ხმამაღლა უსმენთ მუსიკასთან 12-ის შემდეგ აკრძალულია. კარგი რა. ეს ხომ გახსნა. ყოველ დღე არ ხდება. ჩემს პარტნიორს არ აწყენინოთ. თან ბიჭმა დღეს თასი მოიგო. ნუ ჩაუშხამებთ. ფუად. რამჯერად აპატია. ჯარიმ არ გამოუწერა. ბოლოს და ბოლოს ჩემი სიძის ბარია. ეს აღარ გამეორდება არა ილიას. ასიე, მიდი ხარ. დაიღალე, რა თქმა უნდა. ძღოლს ვეტყვი და წაგიყვანს. იძულებული ვარ აქტი შევადგინო, მაგრამ მინიმალური თანხი დაგაჯარიმებთ. განყოფილებაში იციან რომ გამოძახებაზე ვართ. კარგი, დაწერეთ რაც საჭიროა. გადავიხდით. მუსიკას ასეთ ხმაზე აღარ მოусმინეთ. გასაგებია? კარგი, კარგი, არ ინერვიულოთ. დამშვიდით, კარგი. ის ეთქილი ხომ შენ გეკუცნოდა. ყვილი რატომ თქვი? ეს მხოლოდ ფორმალობაა. რა მოგივიდა? ჩვენი საერთო ბიზნესია. ასე ერთხო მოიცადე. ხელი გამიშვი. რამდენი ხანი მატყუებდი. მე უბნებოდი რომ ომერის სახელზე გააფორმოს. ასე მშვიდეთ როგორ მატყუებ. სიძე. ხომ იცი რა ჯიუდია? ომის მინი ახლა დასთან წავიყვან. შენ კი ერთ საათში მოდი. მანამდე დამშვიდება. Bana ettiklerin az mı gelecek? Yandım Allah ya. Ben geldim. Bu vedi. Gamır cübe. Sıra padayı bana hele bir dedecek ki. Ve akşam imam ovam zade. Rastan da kavşir ebit. Rauna vize imut. Gamı diye bazı uvar itkes. Gamı martles. Rutsa çoğlat gamı qabi qola damşıydı. Mekhnen rom çoğlayan gazdan romani yarım koniye. მიხარია. Yalnız müdür. Ohun direktorma mitkhra. Moitkhove rom gadagiqvanon. Kmars kheli mokide da tsadio. Ase gadatsqvedas. Gatskhadeba davtsare. Stambolshi gadaslo moitkhove. Direktori dampirda davachkarebo. Mere. Sazeimo vakhshemi movamzade. Male tavidan momishoreb. Rogorts ki khels moazeren gatavisupdebi. Ar minda gatavisupreba. თან მარტო რა უნდა აკეთო? მარტო თავში შესანიშნავად გავარტმევ. არ ინერვიულო. თავარია აქედან წავიდა. მეტი არაფერი მინდა. დანარჩენი პრობლემა არ არის. ეს რა არის? არ ვიცი. კართანიდო. ვიფიქრე შენი იყო და ხელი არ ვახლე. ბედნიერებას გისურვებ ოჯახურ ცხოვრებაში ოსმანი ოსმანი რა ოსმანი უბრალოდ სასაცილოა რა ხომ არაა ოსმანი ვაჩვენებ როგორ უნდა ხომრობა ვაჩვენებ Merto çemo. Çocuk iş açmış. Biçma biznesi de izgo. Sen kocanın her haltına karışma. Biznesi bu ne brivya kmlis sakmeşi ar çayırıyo. Basamıp. Volgan çıkıyız kops. Kızım bana bak. Asiye. Biç şey eşvi. Çota pulsi şoviz. Şem eşvit. Asiye. Modiyak. Modi de ceki vila paragot. Zadmi dikhar. Geko parat geşi khar. Kariga sege biç ageda. Asiye kariga age. Gage, kariga age. თქვენ რა არ გესმით? გეუბნებით რომ მომატყუა. არ გესმის, არ გესმის. თმერთო ჩემო, ეს რა უბედურება. ორსულადაა და მაინც რა დღეშია. გეგონა გათხოვდებოდა და დაჭკვიანდებოდა. უარესი გახდა. კარი გააღე მეთქი. კარი გააღე. ა, ილიასტრ. ილიასია.
მოვიდა შენი ქმარი, მოვიდა. კარი გააღე. ისევ ოთახში ჩაიგედა. გაფრთხილებ, არ გააღებს. მეორჯერ გინახავს. თუ გინდათ, კარს გავტეხავ. მოიცა ზაფერ, კარის გატეხვა რა საჭიროა. ასიე. მოშორდი აქედე. მოიცა ილიას, ნუ დააძალებ. ღამე აქ დარჩეს. ხვალ დამშვიდდება. დავილაპარაკები და დავამშვიდებ. ო, დილით მე მოვიყვან. ამ სახლში რატომ უნდა დარჩეს? აქ არ დარჩები, გესმის არ? ღმერთო ჩემო, ამას უყურეთ. ბიჭმა საქმე წამოიწყო. მას კი არ უთხრეს. დაუმალეს. თურმე ყველაფერი უნდა იცოდეს, ღმერთო ჩემო. სახლში იჯექი და ბავშვისთვის რამე მოგსოვე. გასაგებია შენთვის. თითქოს მსიამოვნებს ეს საქმე რომ წამოვიწყე. ხედავ? ამას ოჯახისგან მოვაკეთებ, ჩემი ბრალია. გააგრძელე ჩემი ცხოვრების დანგრევა, კარგი? აუტანელი გახადე, მიდი, გააგრძელე. ილიას, გეყოფ ამდენი ტყუილი. კარი გააღე, ასიე. არ გავაღებ. ხო და მანდი ჯეკი, ღმერთო ჩემო, რაც გინდა ის გააკეთე. ნუ მიბრაზდები. მომისმინე. არ მინდა ეს საღამოცოდა დამთავრდეს. არავის უთხარეს, რადგან ილიას არ უნდოდა რომ ასიეს გაეგო. სალიჰა. უშენო ცხოვრება არ შემიძლია. შენთან ძალიან ბედნიერი ვარ. ვისაუზმოთ? კარგი, შეტყობინებას გამოგიგზავნი, როცა სახლში მივა. რა მოხდა? ვინერვიულე. მოდი დამისხი. ყველაფერს არასოდეს ვაკეთებ. ძალიან ჭირვეულია. ასე როგორ შეიძლება ჩემთვის ყველაზე ბედნიერ დღეს. შეჯიბრი მოვიგე, საქმე წამოვიწყეთ, გახსნა მოვაწყვეთ. მე კითხვაც არ შემიძლია. ცოლ სიხარულსაც ვერ უზიარებ. ხოლოდ ის მინდა რომ ბედნიერი იყოს. მის გამო ვცდილობ მომავლის აწყობას. ის კი რას აკეთებს? დღეს შენაირი მოტოციკლი შეუკვეთეს. თან ორი. მიდი. ზე იმისთვის კიდევ ერთი მიზეზი გამოჩნდა. ასენ უბრაზობ. ყველაფერი მოგვარდება. შერიგდებით. კარგია რომ იმ მოტოციკლით მოიგერბოლა. ილიას. შენი თვა მაყობ. რა თქმა უნდა, ასე ვერ დანაყრდები. ხვალ ჰონორარს გადაგიხდიან. სერიოზულად? ხო. ჰელი, შესანიშნავი ამბავია. მაშინვე სახლს მივხედავ. იქნებ ასე დამშვიდეს, როცა გაიგებს. რა სახლი? მშენებლობა დაიწყე? არა, არა. ასეისთვის სახლს ვამზადებ. მშობლებს ნაკვეთი აქვს, შესანიშნავი ხედით. დიდი ხანი არ გამოუყენებიათ. იქ ასეისთვის შესანიშნავ სახლს ავაშენებ. ღმერთო ჩემო, თურმე თავად იზრუნებს. ამას როგორ იზამ? რა იყო? მუშაობას დავიწყე, ფული მექნება. შვილს მე გავზრდი. ტვინი გააქვს? ცოტა მაინც. გონია ქორწინება თამაშია? ჩემი იმედი არ გქონდეს. არიოცნება, რომ გააჩენ, ბავშვენ მოგიგდებ და მუშაობას დაიწყებ. მამა, გეუბნები რომ მომატყუა. მომატყუა. კეთილი იყო შენი მობრძანება ჩვენს კლუბში. შენს დას შეხედე, რა არ გადაიტანა, მაგრამ ჩუმაც ის. მე? მამა შენის გამო რამდენი რამ გადავიტანე. მაგრამ ერთხელ მაინც თუ გაგიგია მეთქვას, რომ ვშორდები და მივატოვებ მეთქი. გაგიგია? მორჩი სისულელეების ლაპარაკს, როცა მუცელში ბავშვი გეზრდება. აბა მომიყევი ჩემ გამო რა გადაიტანე.
მიუხედავად ჩემი წინააღმდეგობისა, წავიდა და იმ მატყუარა ჰელენთან ერთად ბიზნესი დაიწყო. სულელივით მომატყუა, გამაცურა. აა, კაფუდა კაფუ. კარტან კარი დგას. რა? Evimizin gayet çöğeni saklis gari ya. Allah müstahak. Mert ve Çemom, İlyas. Asiye bak, Asiye, saklis çöğeni bulu bada uyuzge. Çav edi de gari bir gidi. Martla, şeyh edi. Bak anahtırda. Hem gariz gasarı be. Deney istedim. Gağabey tuginde. შენ მომატყუე. როგორ უნდა მეთქვა ასე? შენ ხომ ჰელენის სახელის ხსენებაც არ გინდა? შენთვის რომ მეთქვა გაბრაზდებოდი და ამაზე ჩაიციკლებოდი. ისევ ჩემი ბრალია არა? იფიქრე ასე რომ არ ჩაიციკლოს ჯობს წყვილი ვუთხრავ. ასეა? არა ასე. უამრავი ინციდენტი მოხდა. თავადაც იცი. გადავწყვიტე არაფერი მეთქვა. ორ სულად ხარ. ამიტომ შენი გაბრაზება არ მინდოდა. ასე. უკვე კარგი შემოსავალი მაქვს. გუშინ ჩემი წყალობით ორი მოტოციკლი გაიყიდა. დღეს დილით ბუღალტერმა ფული გამომიწერა. ნელ-ნელა ცხოვრება სავაწყობთ. როგორ ვერ ხვდები? ამას ჩვენ გამოვაკეთებ. თავი შორს დაიჭირე ოსმან ბატონო. გაიგე? რა გითხარი? რატომ ბრაზობ ზმაო? დაქორწინდი და საქორწინო საჩუქარი გამოგიგზავნეთ. ცუდად რატომ გაიგე? რა დავაშავე? ვერ ხვდები. შენ რა გაიგე რაც გიხარი? კარგად დაიმახსოვრე გესმის? ხელი გამიშვი. კარგი, ეკუთხეში მიმიწყდი და მომერიე, მაგრამ ჯიმშიც რას უზამ? ჯიმში თვითონ ხომ არსებობს. იმას რას უპირებ? რას ისულელეს ამბობ? კარგი რა ბატონო თახი. ჯერ კიდევ არ იცი რა შარში გაყავი თავი. ძმაო, ვერც გიხვდები რა ჭაობში აღმოჩნდი, მაგრამ მალე გაიგებ. არა უშავს. მორჩი ლაპარაკს. ეს მანქანის ფულია. ახლა ხანს გავყიდეთ. დაბაკონ, რას უყურებ? ჰაიბო. წადი აქედან. უკვე მოხვედი? ქაბოტონი ფატმა დილიდან ბუზღუნებს. რა მოხდა შვილო? გუშინ ჩემს დასთან დარჩი. დანარჩენები სად არიან? ყველანი ნერმინის სანახავად წავიდნენ. შენს დასთან რატომ დარჩი? ასე, ასე ნუ იქცევი, ბავშვზე იფიქრე. შენ და ილიასმა იჩხუბეთ? კარგი, მიცი რომ ძალიან ვუყვარვარ და მეც ძალიან მიყვარს, მაგრამ გამუდმებით მატყუებს. შენი ქმარი ბავშვით არის შვილო. მის დაღვინებამდე ჯერ დიდი დროა. შეიძლება გაჯახარებებაც კი მოასწრო ჩემო ლამაზო. დამშვიდობება და წასვლაც არ შემიძლია. ვერ შეძლებ. დედა რომ ხდები უნებურად, სხვა გრძნობა გეუფლება. მით უმეტეს თუ ბავშვს საკუთარი სურვილით აჩენ.
შემოშვილო. Мама, შეიძლება დავილაპარაკოთ? Баба, мама. Бизнеси самовицхет. Сынды виала. Видрес ხვისგან გაიგებდი გადავწყვიტე, თვითონ მეთქვა. Сервис. Мотоциклистек მომსახურების ცენტრი და პატარა კაფე გვექნება. Синодилеში იქ ბიჭები იმუშავებენ. Я кем холод თავისუფალ დროს შეუერთდები. როცა შეკვეთები არ გექნება. Тамиранდან калан вактимен. Ушуна чен. Ყველათ ნუ მებოდიშები შულა. Იმ სანდანი. Шенგანი სადაც არაფერსველი. Имедиц კი არ დამიტოვე. Იმ ევლატრიმდან. განაუფლება მოგ ჩემ შულს რამე მოვთხოვო? Шухари. თვითონ განსაჯე. Ევლადი. Тахირმას კი მიმოტოვა. არა და შვილი ვიდგავზარდე. Тайр ვილე შეიძლება უწყფელად მიყვარდა. სანდიგიტო. შენს წადი შვილა. სანდიგიტო. შენს გზას გაუყევი შვილა. Ილიას, როგორ ხარ? კარგად, გემრიელად მიირთვი. მოგძანდი ძმაო. ომერი შიგნით არის. ხომ არ დაუძახო? არა, არ გინდა. აბუმასანიედან. მაგი დაულაგებელი, რატომ არის? მიხედე, ახლავე ძმაო. შეხედე კლიენტები იცდიან. ყურადღებას არავინ აქცევს, შეკვეთა უკვე მიიღეს. ჩაიეთ. ჩაი მომიტანე. ანდა კანმაჩი. მომშივდა. საქმელი მირჩეულია. ახლავე ვეტყვი და მოგიდან. ძმაო, უფროსი მოვიდა ეგზის. ბაშსაც მალან პატრონი. დედა სვატირე. კარგი. ინტანთან ასე რატომ ამბობ? დავა. როგორ ხარ? თქვენაშებით. კარგად ვარ ძმაო. Hoş geldiniz. Მოგძანდით. მოგესალმებით. აბლან ნასი სიბა? დაიკო როგორ არის სიბა? გონი კარგად. შეტევები აღარ ქონია. წამლები ტყავთ გაბრუებული. ფატმა. დიშინებ თუ არა? მორჩი ამდენ ერვიულობას. ერმინე შეგძლია ერმინის ავადმყოფოდან წამოიყვანო. არტიკ ამ სახლში ზედმეტად ხმას არავის გაუცემ. აღარც ოჯახის უფროსობას ვაპირებ. პატივს მაინც არავინ იცემს. შენმა შვილმა ახალი ბიზნესი წამოიწყო. ახლა რაც გინდათ ის გიქნიათ. მე თავი დამანებეთ. მორჩა. ანამ ყველა. დავით. ჰიპსენი უზენ. ყველაფერი შენი ბრალია. ялანმა. რა იყო? ყოველს ვამბობ. საბრალო ბიჭს. არც გარე და არც სახლში მოსვენებას არაძლებდი. აღარიცოდა რა ეკნა. თქვენ ხომ ყველაფერი მაშინვე პირველივე დღეს გინდათ. ადი ბატონო. ამიტომ შენი გაფუჭებული საქმე შენვე გამოასწორე. იმის ნაცვლად რომ ქმარს მხარში ამოდგომოდი. პრეტენზიებით გამოუჭედე თავი. ხოდა შედეგიც სახეზეა. პირველივე დღეს გააფუჭებს საქმეს და უამრავ ვალს დაიდებს. რაც გაგვაჩნია იმასაც დავკარგავთ. იმის ნაცვლად რომ мама მის მხარში ამოდგომოდა, მიწაც კი წაართვა. ახლა სალიჰიც გულხელდაკრეფილი დაჯდება. შვენიერია.